Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ხარიბაშვილი გუბერნატორებს შეხვდა ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ალიანსში გაწევრიანებისადმი საქართველოს მისწრაფებას მხარს უჭერს. Radio Tianti's საინფორმაციო სამსახური 12 საათზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას მე თია შონიავა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა სახელმწიფო რწმუნებულებთან მორიგი სამუშაო შეხვედრა გამართა შეხვედრაზე რეგიონებში არსებული მდგომარეობა და მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები განიხილეს. ღარიბაშვილი კახეთში ჩატარებული რთველი შედეგები დაინტერესდა და ინფორმაცია მიიღო რაჭაში მიმდინარე რთველზეც. საუბარი შეეხო რეგიონებში ზამთრის სეზონისთვის მზადების პროცესს, გუბერნატორებთან გამართულ შეხვედრას, მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებსა და ადგილობრივ თვითმართველ ორგანოებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი გიორგი ამაშუკელიც დაესწრო. Უსტავიორის საქმეზე კარგი იქნება თუ სასამართლო მალე დაასრულებს განხილვას, აცხადებს იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი. მინისტრი ადასტურებს, რომ რუსთავი ორის საქმის მოსამართლის თამას ურთმერიძის დედის წინააღმდეგ საქმესთან დაკავშირებით მას გააჩნია ინფორმაცია. თია წულუკიანის თქმით, დავა 2014 წლიდან მიმდინარეობს და ვადების დაცვის აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას. იუსტიციის მინისტრი ტელეკომპანიის ირგვლივ მიმდინარე სასამართლო პროცესის შესახებაც საუბრობს და ამბობს, რომ კარგი იქნება თუ ჟურნალისტების მუშაობას ხელს არ შეუშლის. შეგახსენებთ, რომ მოსამართლე თამას ურთმენიძის დედა სიძემ კვლელობის მცდელობაში ადანაშაულეს. ინფორმაციას ამის შესახებ ტელეკომპანია რუსთავი 2 აფცელებს. ორი წლის წინანდელი საქმის შესწავლა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ისევ დაიწყო, რა გახდა საქმის ხელახალი შესწავლის მიზეზი ამდრომდე უცნობია. Окупировали ცხინვალის რეჟიმი ადმინისტრაციულ საზღვარზე ეგრეთ წოდებულ საკონტროლო გამშვე პუნქტს გახსნის. გადაწყვეტილება მინისტრთა კაბინეტის ხდომაზე სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის ინიციატივით იქნა მიღებული. საკონტროლო პუნქტი სოფელ ზარდიანტკარის სიახლოვეს მდებარე სასაზღვრო სოფელ ხელჩუაში გაიხსნება. სახელმწიფო უშიშროების სასაზღვრო სამსახურის ხელმძღვანელის ვალერი ზოზულიას ინფორმაციით, სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ პირადად სთხოვა რუს კოლეგას ახალი გამშვე პუნქტის გახსნის შესახებ. ავღანეთში ბაგრამის ავიაციო ბაზაზე დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის 53 ბატალიონის მეთაურს ვიტალი ცხადაძეს და მთავარ სერჟანტ შალვა მთვარელიშვილს ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების ბრინჯაოს მედლები გადაეცათ. 53 ბატალიონის 30-მდე სამხედრო მოსამსახურე ამერიკის შეერთებული შტატების არმიის ღირსების მედლით დაჯილდოვდა. ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ ხალხს უჭერს საქართველოს მისწრაფებას ალიანსში გაწევრიანებისადმი, თუმცა მოუწოდებს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას პასეს რეზოლუციისა და ეუთოს ჰელსინკის დეკლარაციის რეკომენდაციების სრულად შეასრულოს. ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ გუშინ მიიღო რეზოლუცია, რომელიც ეხება პარტნიორობისა და სტაბილურობის გაძლიერებას ნატოს ღია კარისა და პარტნიორობის პოლიტიკის ფარგლებში. რეზოლუციის მთავარი გზავნილია, რომ ნატომ უნდა მიიწვიოს მონტენეგრო ალიანსში. რეზოლუცია ასევე აფიქსირებს სრულ და ურყევ მხარდაჭერას ალიანსის გაფართოვების ბოსნია და ჰერცეგოვინა საქართველოს, მონტენეგროსა და მაკედონიის მისწრაფებებისადმი გაწევრიანდნენ ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში. კანონმდებლები ხაზს უსვამენ ნატოს ღია კარის პოლიტიკის მხარდაჭერას, თუმცა პოტენციურ წევრებს შეახსენებენ, რომ მათ უნდა დააჩქარონ რეფორმები, რათა ალიანსის სტანდარტებს ეს ყველაფერი უნდა შეესაბამებოდეს. დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი დღეიდან დიასპორულ კვირაულს მართავს. ფორუმი მიზნად ისახავს დიასპორის წინაშე არსებულ გამოწვევების დაძლევას და ეკონომიკური კავშირების გაღრმავებას. ასევე მისი მიზანია პარტნიორი ორგანიზაციების მიმართ ახალი დიასპორული ინტელექტუალური და ფინანსური პროგრამების პრეზენტაცია და დიასპორული საინვესტიციო პროექტების გაზიარება უცხოეთში. დიასპორული ფორუმი 17 ოქტომბრამდე გაგრძელდება. Ახალი ამბები 12 საათზე რადიო თინათის პირდაპირ ეთერში მე თია შონიამ გაგაცანით. დროებით.